Ratom mividnen dres, zustat 15 saatze Irakli Garibashvilis sacxovrebel korpustan politsiis da susis tsarmomadgenlebi. Es kitva socialuri kselis Facebook-is sakuter gvertze deputatma Goga Khachidzem gushindasva. Man fotomasalats gamoakveqna, sadats premieris sacxovrebel adgilas Mosashvilis kuchaze ramdenimi ateuli samartaldamtsveli da politsiis magalchinosnebi iqnen shekrebili. Goga Khachidzem shekitvas dgesve tavadvegas sapasuxi da 22 aprils gadaglebuli video masala aseve socialuri kselis sashualebit gaavrtsela. Videoში Khachidze colega Surab Jafaridzes, premier-ministr Irakli Garibashvilis საცხოვრებელ სახლთან თითქოს დაგეგმილი აქციის შესახებ ტელეფონით ესაუბრება. Goga Khachidzes მტკიცებით პრემიერი საცხოვრებელ სახლთან სამართალდამცველების მობილიზება სწორედ ამ სატელეფონო ზარის საფუძველზე მოხდა. ზურა საითხა. ოფის. იცი რა მინდა, აი ხვალინდელ ამბავზე რა შვები, ერთი 10 აქტივისტი მინდა რა. ოქტომბერი რა იქნება? Nu, Hakim Pasha's cabinet, ai înțeles, da, am uagzonis, firfast, e tușkeps, sama, da, mi-am. Sa parlamentul umțire sobist, ce bit Khalis supleba ucanonu parul mosmene psahorțielebs. Naționalul Mozdraoba și Ambobenrom, martuali gundi parul mosmene bisnațlot, dar nașa ultan brzolit undai gosta ca bebuli. Actia, rugusmene, guismene, parlamentul deputate, susmene, rigit adamianeps, rigit mokalake, susmene, cuelas. Ეს ძალიან ბევრი ასე ვთქვათ დასკვნები იმის შესახებ რომ მოსმენებია არასამთავრობოების აქტიურები ძალიან ნათლად დადასტურდა. ჯოგე გამოვიდნენ და სიმართლე თქვან. რატო გვისმენენ? მიმართა პარლამენტის თავმჯდომარეს უსუფაშვილს, ბატონ უსუფაშვილს დეპუტატები ვართ და გვისმენენ და ეს მისი ასე ვთქვათ თავმჯდომარეობის დროს ხდება და მანაც უნდა გააკეთოს რეაგირება სახალხო დამცველს, საზოგადოებას, ყველას, ვისაც ეს ეხება და გვეხება ყველას. გვისმენენ, ნამდვილად გვისმენენ, ყურადღებით, გაფაციცებით ხედან და გვისმენენ. ეს დილას გავიგე რომ გამყიდოს ყელი გამოჭრეს ხევში, გუშინ გოგონა დაჭრეს ვაკეში შუა დღეს. ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დილას დაწერა რომ მანქანა გაუძარცვეს და ასეთ პირობებში ჰაკიმ ფაშა დაკავებული კი არ უნდა იყოს უკანონო მოსმენებით და დევნის მანიით შეპყრობილი პოლიციელებს, რომლებიც კრიმინალს უნდა ებრძოდნენ, საკუთარ სახლთან კი არ უნდა აყურყუტებდეს, არამედ საქმით უნდა იყოს. Საპარლამენტო უმრავლესობა გოგა ხაჭიძის მიერ ჩატარებულ ექსპერიმენტს არასერიოზულს უწოდებს. მათი თქმით, ფარული მოსმენების თემაზე კანონმდებლობაში შესატანცვლილებებზე ექსპერტებთან კონსულტაციები მიმდინარეობს. Მე მგონია, რომ გოგა ხაჭიძე შეცდომითის პარლამენტში ისეთი კარგი სამსახიობო უნარჩვევები აქვს, რომ მე მგონი, რომ ქართული თეატრის სცენაზე მისი ადგილი განსაკუთრებით კომედიურ ჟანრში მოიძებნება. მოსმენები დღეს საქართველოში მიმდინარეობს კანონმდებლობის მკაცრი დაცვით. Ის ოპერატიული სამძებრო თვალსაზრისით რაც უნდა განხორციელდეს, ხორციელდება, ეს ყველა სახელმწიფოში ხდება, მათ შორის ყველაზე დემოკრატიულ სახელმწიფოებში, ფარული მიყურადებას და მოსმენად. Ამას მთავარი პრინციპია, რომ სასამართლოს გადაწყვეტილები. Ეს არის მთავარი, რაც წინა ხელისუფლების პირობებში არ ხდებოდა და გამორიცხული იყო ყველანაირად. Ეს შენ გეხება, ისევ გვისმენენ, არასამთავრობო ორგანიზაციები ამ სლოგანით საინფორმაციო კამპანიას აწარმოებენ. გოგა ხაჭიძის ექსპერიმენტს ისინიც გამოეხმაურნენ. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი მიხეილ გოღაძე ამბობს, რომ უკანონო მიყურადება საქართველოს კანონმდებლობით დასჯადი ქმედებაა, ამიტომ ის ხელისუფლებას ფაქტის გამოძიებისკენ მოუწოდებს. უკანონოდ მიყურადება სატელეფონო საუბრების არის დასჯადი. Და ამას ჭირდება გამოძიება. Ასეთ შემთხვევაში, რაც ტელევიზიით გავრცელდა, შეიძლება მივიჩნიოთ, რომ არსებობს გარკვეული დანაშაულის ნიშნები და ამაზე სახელმწიფომ უნდა დაიწყოს გამოძიება. Კერძო საუბრის ჩაწერა ან მიყურადება საქართველოს სისხლის სამართლის 158 მუხლით დასჯადი ქმედება და ის ჯარიმას ან 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. კომუნიკაციის საიდუმლოების დარღვევის წინააღმდეგ კანონმდებლობის გამკაცრებას არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი 2012 წლიდან კამპანია ეს შენ გეხებას მეშვეობით ცდილობს, თუმცა ამ დრომდე კანონმდებლობაში ცვლილებები არ შესულა.